მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისია ორი დღის განმავლობაში მასპინძლობთ მნიშვნელოვან საერთაშორისო კონფერენციას. ეს არის მე-12 შემთხვევა, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციის ინიციატივით საქართველოში ხორციელდება და ხედავთ მის მასშტაბს და იმ ინტერესს, რომელიც საერთაშორისო საარჩევნო ადმინისტრაციების მხრიდან არის გამოხატული იმ მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებით, რომელიც ერთის მხრივ უკავშირდება დეзинფორმაციას და მის მართვას საარჩევნო პროცესებში, მეორე კი ტექნოლოგიებს. ეს თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ტექნოლოგიები არა არჩევანი, არამედ საჭიროებას წარმოადგენს, ხოლო დეзинფორმაცია კი მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს დღეს საერთაშორისო საზოგადოებისთვის, ამ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაციებისთვის და ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ პროფესიულ ექსპერტულ დონეზე ვიმსჯელოთ ჩვენს საერთაშორისო კოლეგებთან ერთად, მოვძებნოთ ის საუკეთესო გამოსავალი, რომელიც უზრუნველყოფს ამ ორ საკითხთან დაკავშირებით ეფექტიან მართვასა და მის ადმინისტრირებას. დანარჩენ დეტალებთან დაკავშირებით კი უფრო მოგვიანებით შემოგიერთდებით და გაგაცნობთ ჩვენს მიერ განხილულ საკითხებს.